მოგესალმებით, მე მივიღებ ღებულობ გამოწვევას გოგიტა ჭიჟიასგან და სანათა მისხიასგან. უკვე ჩავრიცხე თანხა WeHelp ჯიზე და აი ახლა ჩავატარებ ამ სასიამოვნო პროცედურას ცივი ყინულიანი წყლით გაგრილების. კარგად დააკვირდეს ამას, ვისაც გამოვიწვევ, იმიტომ რომ სწორედ ყინულიანი წყლით და არა თბილი წყლით წიწაობა. მაშა ასე მე ვიწვევ მაიკო ხავთას, კორნელ საჯაიას, მაკა დუალს და მაკო ჯაოშილს. და პირველ რიგში გთხოვთ, რომ აუცილებლად გადარიცხოთ თანხა WeHelp ჯიზე რომელიმე პროექტზე, ხო, რაც შეეხება ამ ცივი წყლით გაგრილებას, ეს უკვე თქვენს ნებაზეა, გინდა იწუწავეთ, გინდა არა. და ასევე გთხოვთ მოუწოდოთ იმათ, ვისაც თქვენ გამოიწვევთ, რომ აუცილებლად ჩარიცხონ თანხა WeHelp ჯიზე რომელიმე საქველმოქმედო პროექტში, გუმოც იხილავთ ამ ვიდეოს ქვემოთ. მაშა ასე, წავიდა. Так. შევხვდებით მწვერვალზე. უკვე მწვერვალზე ვარ.